YouTube-ის ამოვით მეგობრებო, ეს არის არქი ბძოლის რეალობა და დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ უნდა დავხვიოთ კრივის პიტერ ხელზე. რადგანაც ბევრი მეკითხება ვარჯიშის წინ და უშუალოდ ვარჯიშის პროცესში როგორ უნდა დაიხვიოს და ამას ძალიან ბევრ დროს კარგავთ, ასე რომ აი გაჩვენებთ და უკვე ვარჯიშის პროცესში ამ ყველაფერში უკვე დროს აღარ დავკარგოთ. ასე არსებობს სამნაირი ბინტის დახოვა, ყოველ შემთხვევაში მე სამნაირი ვიცი. გავხსნათ. სპეციალურად ახალი ბინტები ვიკიდე ამისთვის. შემოდელი ტუტორიალისთვის. ეს ჯიბეს ჩავდოთ, ეს გავამზადოთ. ეს არის 15-იანი ბინტი, არის 13-ნახევრიანი ასევე. ეს უფრო თქვენს არჩევანზეა დამოკიდებული, როგორი დახოვა გირჩევთ. მაგის მიხედვით. Ну, პირველად გაჩვენებთ ყველაზე მარტივს. მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ნაკეცი იყოს ქვემოდან. გაჩვენოთ კარგად. ქვემოდან ვიხოთ პირველ რიგში ცერათიძე, ბეჭესაც მოიხსნი. ვარ შეგუშალოს ხელი და ვიწყებთ მაჩით. შემდგომში ვაფიქსირებთ ცერათიც, აუცილებელია ცერათიტის კარგად დაფიქსირება. ხშირად ხდება ცერათიტის დარტყმა, ასე ვთქვათ, პროცესში და ამ დიდის დაზიანება. ამიტომ დააფიქსირებთ. და ძალიან მარტივად მთლიან ტევანზე ერთნაირად, ერთი მეთოდით, ერთი მიმართულებით ვიხვევთ ჩაოლებროთ ბინტს. ყველაზე მნიშვნელოვანია ამ სამი მეთოდშივე სამივე ჯერზე ყველაზე მნიშვნელოვანია დავაფიქსიროთ კარგად მაჯი. იმიტომ რომ ხშირად ხდება მაჯის დაზიანება. მაჯაზე მიდის ძალიან დიდი დაბლობა. ეს ერთი ძალიან მარტივი მეთოდი, ამას არაფერი ბევრი წოლება არ ჭირდება. ეხლა გაჩვენებთ კიდევ ერთ მეთოდს. იგივე პრინციპით, ნაკერი ქვემოთ, ვაფიქსირებთ თავიდან მაჯას, შემდეგ ცერათიც და გარედან შიგნით კრავთ ყველა თიც ნეგატივის გარდა. გადავაკარით ერთხელ გარედან შიგნით, დავაფიქსირეთ ისე მაჯა, კიდევ შუა თითი გადავაკრათ, დავაფიქსიროთ მაჯა, შემდეგ უსახელო თითი გადავაკრათ, დავაფიქსიროთ მაჯა. ამის შემდეგ უკვე კრავთ უშუალოდ ტევანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასე, რადგან დარტყმის დროს მუშტი ისე არის მოწყობილი, რომ დარტყმის დროს ეს ძვლები იღებს ზედმეტ დატვირთვას და ზუსტად გვერდებიდან უნდა იყოს კარგი შეკრული, რომ ზიანი არ მივიღოთ ხელს. სამჯერ, ოთხჯერ გადავიხვიოთ ტევანზე და კვლავ კარგად დავაფიქსიროთ მაჯა. გადახოვის პროცესში შეგადაშიქ შეგიძლიათ შეკრეთ მუშტი და იგრძნოთ, რომ ძალიან არ გიჭირთ ბინტი, თორე ხელი დაგიბრუშდებათ და მაჯა დაგიბერებთ უშუალოდ მუშაობის პროცესში, ვარჯიშის პროცესში. ესეც მეორე მეთოდი. ახლა შემოგთავაზებთ ბინტის დახოვის მესამე მეთოდს. კვლავ, რა თქმა უნდა, ყველა დახოვაზე ეს ნაკერი უფრო სწორად შიგნით უნდა იყოს ქვემოდან. ჩვენი ტევნის სიგანეს ვიღებთ, აი ესე დავაფიქსიროთ სამჯერ, გამოვიღოთ ეს და აი ესეთი ცერათიტის დახმარებით აი მუშტზე ვერიცაც ვუტყავთ, ვაფიქსირებთ ეს. მერე გადავდივარ და ვკრავთ ორჯერ შეკრა, სულაც საკმარისია. ამის შემდგომ გავდივართ მაჯაზე, მერე ცერათიც ვკრავთ, რა თქმა უნდა ეს დაცული უნდა იყოს ეს თითი და შემდგომ გარედან შიგნით, აი საჩვენებელი თითი ერთი, ისევ მაჯა, შუა თითი ერთი, ისევ მაჯა, უსახელო თითი კიდევ ერთი მაჯა და შემდგომ ვაფიქსირებთ ტევანს. შევკრათ ტევანი კარგად და რა თქმა უნდა რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ბინტის დახოვაში, არის ის, რომ დავაფიქსიროთ მაჯა. ყველაზე დიდი დარტყმა მიდის ამ დროს და ყველაზე ხშირი ტრავმებია
გარტყმის დროს მაჯეს. აი ასე უნდა გამოიყურებოდეს ეს მეთოდი. იმედია მოგეწონებათ. არ დაგაუწყეთ ასე ჩვენი არხის გამოწერა, ლაიქები, შეარი და კომენტარებში დაწერეთ რა ტუტორიალის ნახვას ისურვებდით შემდგომში.